სიცოცხლე ბავშვებს. მოგმართავთ მთელი საქართველოს მასშტაბით ყოველ თქვენგანს. მიუხედავად თქვენი პოლიტიკური გემოვნებისა თუ დაპირისპირებებისა. ერთად უნდა გავერთიანდეთ და დაუდგეთ დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვებს. მათ სიცოცხლე სყურიათ და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათთვის სამედიცინო წამლები დაფინანსდეს. აქედან გამომდინარე, კვირა 3 მაისს საღამოს 6 საათზე რუსთაველის მეტროდან გაიმართება მსვლელობა მთავრობის კანცელარიამდე. მთავარი მოთხოვნად სამკურნალო წამალი ბავშვებს. ახლა მე თქვენ გისვამთ კითხვას, ერთ კითხვას მხოლოდ. თქვენს შვილებს რომ იგივე ვერაგი დაავადება სჭირდეთ, მათ გადასარჩენად ხომ მთებს შეანზანზარებდით, ხომ მსოფლიოს გადადგამდით. ამიტომაც მოდი გავერთიანდეთ, დაუდგეთ ამ ბავშვებს გვერდში, ერთად ვიხსნათ არაერთი სიცოცხლე და დავანახოთ ნებისმიერ ქვეყანას, როგორ შეგვიძლია ერთობა და ნებისმიერი პოლიტიკური გემოვნების თუ დაპირისპირების მიუხედავად ჩვენ ვიცით ერთობის ფასი, სიცოცხლის ფასი. მით უმეტეს მოგეხსენებათ, ქრისტიანული ქვეყანა ვართ და ზუსტადაც რომ ქრისტეს მსახურება იქნება პირდაპირ ამ ბავშვების სიცოცხლის შენარჩუნება და გახანგრძლივება. ამიტომაც გთხოვთ, გააზიაროთ ყველმა თქვენთაგანმა ვიდეო და მაქსიმალურად გააგემოვნოთ ყოველ თქვენგანს. დროა მთელი ერი ფეხზე დადგეს..